Gheorghe Margolașvili, საქართველოში NATO-ს კვირეულის ფარგლებში ევროატლანტიკური საბჭოს მრჩევლის ბულგარეთის ატლანტიკური კლუბის პრეზიდენტ სოლომონ პასს შეხვდა. Შეხვედრისას მხარეებმა საქართველოს NATO-ში ინტეგრაციის პროცესის მიმდინარეობის საკითხები განიხილეს. Საუბარი შეეხო საქართველოსა და NATO-ს დაახლოების ფორმატებსა და ამ მიმართულებით მიღწეულ პროგრესს. Იმშველეს რეგიონში არსებულ ვითარებაზეც და ყურადღება უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე გაამახვილეს. Შეხვედრა პრეზიდენტის სასახლეში გაიმართა და მას ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივანი ირინე იმერლიშვილი Prezidentul administrației suprosi lașa abașizată, prezidentul smrčeveli sagareu, urtiertă bata sa, i trebuie și Ivan Emađavarian, i daestro.